მოგესალმებით, მე ვარ ინფექციონისტი მაია ბუწაშვილი. დღეს მინდა რამდენიმე რჩევა მოგცეთ COVID-თან დაკავშირებით. ქვეყანაში ეპიდემიოლოგიური სიტუაცია გართულდა და ნებისმიერ ადამიანს შეიძლება ეს დაავადება დაემართოს. თუ თქვენ გეკნებათ სასუნთქი გზების ინფექციის სიმპტომები, მშვიდად შეხვდით, ნუ ჩავარდებით პანიკაში და გაიხსენეთ, რომ ბევრ სხვა ინფექციას შეიძლება ანალოგიური სიმპტომები ქონდეს. ეს არის ტემპერატურის მომატება, თავის ტკივილი, საერთო სისუსტე, ყელის ტკივილი. პირველ რიგში დარეკეთ 112-ზე. 112 გადაგამისამართებთ ოჯახის ექიმთან, ან დაგპირდებათ, რომ მალე დაგიკავშირდებიან. ოჯახის ექიმი შეაფასებს სიტუაციას, რამდენად ხართ რისკ ჯგუფში და რამდენად აუცილებლად გესაჭიროებათ სტაციონარში გადაყვანა. თქვენ დეტალურად უნდა გააცნოთ თქვენი სიმპტომები. თუ გადაწყდა თქვენი ბინაზე მკურნალობის გაგრძელება, ნუ ინერვიულებთ, მშვიდად გააგრძელებთ მკურნალობა ბინაზე, თვითნებურად არ მიიღოთ მედიკამენტები, მაგალითად დექსამეტაზონი, სისხლის გამათხელებლები, როგორიც არის მაგალითად ასპირინი, ანტიბიოტიკები, ვინაიდან ამ მედიკამენტებმა შეიძლება ზიანი მოგიტანოთ, მაგალითად სისხლდენა გამოიწვიოს. დექსამეტაზონმა ნაადრევ ეტაპზე დანიშნულმა შეიძლება პირიქით გაამწვაოს თქვენი დაავადება. ამიტომ მხოლოდ და მხოლოდ ბინაზე გამოიყენეთ სიცხის დამწევების საჭიროების მიხედვით და ტკივილგამაყუჩებლები. მიიღეთ სითხეები და იმოძრავეთ, ნუ იქნებით სულ ლოგინში, ვინაიდან მოძრაობა არის თრომბოზით გართულების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პროფილაქტიკა. 112-ზე დარეკვის შემდეგ თქვენ ასევე გაგიწევენ კონსულტაციას, როდის უნდა ჩაიტაროთ PCR ტესტი, სად შეგიძლიათ ჩაიტაროთ, თუმცა შეიძლება საერთოდ ტესტის გამეორება აღარც გახდეს საჭირო. თუ თქვენ ხართ მაღალი რისკის ჯგუფში, ანუ ასაკის 65 წელზე მეტის და სხვადასხვა ქრონიკული დაავადებები გაქვთ, ასეთ შემთხვევაში მაღალი ალბათობით თქვენ მოგათავსებენ სტაციონარში. ბინაზე მკურნალობის შემთხვევაში სიმპტომების დაწყებიდან 10 დღეში თქვენ შეგიძლიათ განთავისუფლდეთ იზოლაციიდან, რადგან აღარ ხართ გადამდები. ოღონდ სიმპტომების დამთავრებიდან 3 დღე უნდა იყოს გასული. თუ სიმპტომები არ გქონდათ და PCR ტესტით დაგესვათ დიაგნოზი, მაშინ იზოლაციიდან თავისუფლდებით დადებითი PCR ტესტიდან 10 დღის ვადაში. როგორც თავიდან გითხარით, მშვიდად შეხვდეთ ამ დაავადებას. ბინაზე მკურნალობა მიღებული პრაქტიკაა მთელ მსოფლიოში, თუმცა გართულებები ყოველთვის შეიძლება იყოს და ამიტომ თქვენ მუდმივად იქნებით კავშირზე ოჯახის ექიმთან, რომელიც საჭიროების შემთხვევაში მიიღებს გადაწყვეტილებას თქვენი სტაციონარში მიმართვის შესახებ. გისურვებთ ჯანმრთელობას.